მოგესალმებით, ფესო მეგობრებო. მე მგონი დაიწყო უკვე ლაივი. მე ვარ ინფორმაცია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. გავაზიარებ ჩვენს ლაივს, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს. სანამ შემოგვიერთდებიან მონაწილეები. დღეს არის ჩვენი 7 დღიანი Facebook Live Challenge-ის მესამე დღე, სადაც უკვე პრაქტიკული სახით ჩვენ სტრესულ ფიქრზე ვიმუშავებთ ერთად, ჯგუფურად, ვაზიარებთ ყველანი, ვინც გვიერთდებით. მაინტერესებს რამდენად კარგად ისმის შემიხმა, კომენტარებში რომ დაწეროთ 1-დან 10-მდე. ანუ მე გავაზიარებ live ჩართვას. თან ვარ, გავაზიარებ და ხო დაგებრუნდებით. ხო, ვინც ხართ ახლა შემოსულები მომწერეთ თუ იყავით გუშინ ჩართულები თქვენს. მაინტერესებს ანუ ეხლა ჩაერთეთ პირველად თუ პირველი და მეორე ჩანაწერი ნანახი გაქვთ და იყავით ლაივში, რომ ანუ იცოდეთ რას ეხება ეს ყველაფერი. მომწეროთ კომენტარებში. შესაძლოა თქვენ კომენტარებს დაწერთ, მე კიდევ გავაზიარებ. კომენტარებში წერა არ გიყვართ. როგორც ხედავ, კარგით. მაშინ მათთვის ვისთვისაც საინტერესო იყო ან ჩანაწერში ნახავს ამ ჩართვას და თქვენთვის ვინც დაინტერესდებით, ასე ვთქვა და ვისთვისაც ეს საჭირო არის და გჭირდებათ, გავაგრძელებ ჩვენი მესამე ჩართვის დღეს, ასე ვთქვათ. პირველ და მეორე დღეს ჩვენ ვიმუშავეთ, პრინციპში ვისაუბრეთ სტრესულ სიტუაციებზე და დავსახეთ გეგმა, რომ 7 დღის განმავლობაში ნაბიჯ პირველად გიყურებთ. გამარჯობა თინათინ. ხო, ეს არის მესამე ჩართვა ამ კვირაში ამ Facebook Live სერიების, რომელიც არის ზოგადად 7 დღიანი, ანუ ყოველ დღეს 7 დღის განმავლობაში მე გამოდივარ Facebook Live-ში და გიზიარებთ საშუალებას, ასე ვთქვათ, მეთოდს, მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძლიერს, მინდა გითხრათ, Byron Katie-ის სამუშაოს, რომლის დახმარებითაც შეგიძლიათ, რომ თქვენი სტრესული ფიქრებისგან გათავისუფლდეთ და საკუთარ თავში უფრო მეტი ჰარმონია იპოვოთ. თქვენ თავთან ურთიერთობაში და სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში. ნინო შემოგვიერთდა, ანა მარია შემოგვიერთდა. გავაზიაროთ მეგობრებო, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს. და ანუ ამ 7 დღის განმავლობაში რას ვაკეთებთ? გუშინ შევავსეთ სამუშაო ფურცელი, რომელიც ასე გამოიყურება, გაჩვენებთ შევსებულ სამუშაო ფურცელს. ამით გავასწორებ ეკრანს, რომ უფრო კარგად დაინახოთ. ეს არის სამუშაო ფურცელი სტრესულ სიტუაციაზე, რომელიც შევავსეთ გუშინ და ეს ჩანაწერი შეგიძლიათ რომ ნახოთ. გეტყვით რომელ ლინკზე, რომ ადვილად გადახვიდეთ. და კომენტარებ ახლა ამ ლინკს.
აი ამ გვერდზე როდესაც შეხვალთ, ახლა გამოგიჩნდებათ კომენტარებში, შეგიძლიათ ნახოთ პირველი ჩანაწერი და მეორე ჩანაწერი, სადაც არის ინსტრუქციები თუ როგორ შევავსოთ ეს სამუშაო ფურცელი. ჩემი სამუშაო ფურცელი უკვე შევსებული არის ერთ-ერთ სტრესულ სიტუაციაზე და ანუ რა ხდება ვიხსენებთ ხოლმე სტრესულ სიტუაციას კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით, ვისაც ვერ ვიღებთ, ან ვინც გვაღიზიანებს, ან ვინც ნერვებს გვიშლის, ან ვინც გულს გვტკენს, ან ვინც გვაბრაზებს, იმეს გვიცრუებს და ამ ადამიანზე ვწერთ სამუშაო ფურცელს. უბრალოდ ამ საკითხზე დიდი ხანი აღარ გავჩერდები, რადგან წინა ჩართვაში გუშინ ვისაუბრე ამ თემაზე საკმაოდ ცლად და შეგიძლიათ იქ ნახოთ. და დღეს რას ვაკეთებ? დღეს ვაკეთებ, ანუ აქ არის 6 პუნქტი სამუშაო ფურცლიდან და პირველ პუნქტზე მუშაობთ დღეს პირველ სტრესულ ფიქრზე. ჩემი სიტუაცია არის ასეთი, თქვენს საჭიროა რომ არჩიოთ თქვენი სიტუაცია და ამ სიტუაციის მიხედვით მეორე დღის ლაივ ჩანაწერთან ერთად თქვენი სამუშაო ფურცელი შეავსოთ, რომ ასე ვთქვათ, ერთდროულად ვიმუშაოთ ჩვენ და ამ სიტუაციიდან ავარჩევთ პირველ ფიქრს, რასაც ვიმუშავოთ. ჩემ შემთხვევაში ამ სიტუაციას ვიტყვი, ეს არის ერთ-ერთ კაფეში, რომელსაც ძალიან ხშირად ვსტუმრობ. არის ერთი მიმტანი, რომელიც ერთ დღეს რაღაცნაირად განცდა მქონდეს და უხეშად მომესალმა და უხეშად ვკითხა, რომ რას მიირთმევთ, თუ რა შეუკვეთავთ. და ჩემს თვალში ეს მიმტანი იყო არც მეგობრული და ანუ ჩემი მოლოდინი იყო, რომ ის თავის კლიენტებს უფრო თბილად და მეგობრულად უნდა ემსახურებოდეს და უფრო კარგად უნდა ემსახურებოდეს და რეალობა იყო იმ მომენტში ის, რომ ის იყო რაღაცნაირად არც მეგობრული და ცოტათი უხეში. ამიტომ მან მე გამაღიზიანა და მინდა რომ ამ საკითხზე ვიმუშაო და ასე ვთქვათ, ეს რეალობა, რომ შეიძლება ადამიანები ზოგჯერ უხეშები იყვნენ და შეიძლება არც მეგობრულები იყვნენ, ეს ადვილად მივიღო და ამან მომავალში ჩემს ცხოვრებაში სტრესი არ გამოიწვიოს. და ასე ვთქვათ, აღმოვაჩინო სინამდვილეში რა ყოფილა ამ ყველაფრის მიღმა და ვინ იყო სინამდვილეში არც ისე მეგობრული. ანუ რა ხდება, როდესაც სამუშაო ფურცელს ვავსებთ, ეს შეიძლება შევავსოთ უფრო რთულ სიტუაციებზეც, მე უბრალოდ ავარჩიე უფრო ესეთი მარტივი და ადვილი სიტუაცია, რომ გასაგებად და დემონსტრაციისთვის ეს ყოფილიყო უფრო მეტად მარტივი და ადვილად გასაგები. ჩვენ შეგვიძლია შევავსოთ სამუშაო ფურცელი მშობლებზე, დედაზე, მამაზე, საყვარელ ადამიანზე, შეყვარებულზე, მეუღლეზე, მეგობარზე, დაზე, ძმაზე, თანამშრომლებზე, უფროსზე, უბრალოდ ნაცნობზე, ნათესავზე, მეზობელზე და ასე შემდეგ და დავინახოთ, რომ რაც სხვა ადამიანებზე გვჯერა და რასაც სხვა ადამიანებზე ვფიქრობთ, სინამდვილეში ეს არის ჩვენში და ეს ადამიანები არაფერ შუაში არ არიან და დავინახოთ, რომ რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ, ეს ყველაფერი სინამდვილეში გვჭირდება საკუთარი თავისგან რომ მივიღოთ და არა ამ ადამიანებისგან. და ამის გაცნობიერება არის ძალიან დიდი თავისუფლების დასაწყისი, რომ სინამდვილეში მივხვდეთ რა გვინდა, ან რა გვაწუხებს და სად არის პრობლემა. რომ პრობლემას, ასე ვთქვათ, ამოცანას სწორი სახელი დავარქვათ და ჩვენი ცხოვრებაც უფრო მარტივად და სწორად წავიყვანოთ. ანუ ამ შემთხვევაში ეს იქნება, ანუ მე თქვენთან ერთად ვიმუშავებ და აი ამ დემონსტრაციის სახით მივხვდებით თქვენ შემთხვევაში როგორ შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ. მაინტერესებს თუ ახლა ამ მომენტში Facebook Live-ს ჩართვაში არის ისეთი ადამიანი, ვინც მეორე ჩართვაზე იყო, ან პირველზე იყო და სამუშაო ფურცელი აქვს შევსებული, კომენტარებში დამიწეროთ. თუ ესეთი ადამიანი არ ხართ, უბრალოდ დაწერეთ რომ პირველად ვარ, ან არ შემივსია, რომ ვიცოდე, ანუ ვინ არის ჩვენი აუდიტორია ამ მომენტში და ვინ გვისმენს. ან თუ არის ისეთი ამ მომენტში ჩართული, ვინც უკვე ჩართული არის ამ დღეების განმავლობაში და ასე ვთქვათ, ვინც მომყვება. პირველად გიყურებს წერს თაკო. ამ შემთხვევაში თაკო ეს ლინკი რომელიც დავწერე, კიდევ ერთხელ დავწერ, შეგიძლია რომ ამ ლაივის დასრულების შემდეგ შეხვიდეთ და ნახოთ პირველი და მეორე ჩანაწერი და ამის მიხედვით შეავსოთ თქვენი, მაგრამ მოვისმინეთ წინა ლექციები. ძალიან კარგი, ანუ პირველი და მეორე ჩანაწერი, ამას გულისხმობთ. ვუყურე, ძალიან კარგი და მაინტერესებს სამუშაო ფურცელი თუ გაქვთ შევსებული. კი, ძალიან კარგი. მაშინ თქვენი პირველი ფიქრი რა არის? ჩემ შემთხვევაში, ჩემი პირველი ფიქრი არის ეს, რომ მე გაღიზიანებული ვარ მიმტანზე, იმიტომ რომ ის მეგობრული არ არის.
მერჯობა ლაივების საათები, რომელზე, დღევანდელი ლაივი 5 საათზე ყოფილიყო, მაგრამ ტექნიკური შეფერხების გამო ის დაიწყო 15 წუთით გვიან და ლაივი როდესაც დასრულდება, შემდეგი დღის განრიგსაც დავდებ, რომ წინასწარ უფრო ადვილად იცოდეთ. შევსვი გაუცებად. კი ბატონო, თაკო. ხო, ეხლა დაიწყო ლაივი. კარგით, დრო რომ არ დავკარგოთ, მაშინ მე თქვენთან ერთად ვიმუშავებ ამ ფიქრზე და ეს თქვენთვის იქნება, ასე ვთქვათ, მაგალითის სახით გაჩვენებ, როგორ შეიძლება რომ ასეთ სტრესულ ფიქრებზე ვიმუშაოთ, რისიც გვჯერა, ეს ფიქრები გამოვიკვლიოთ და აღმოვაჩინოთ სინამდვილეში სტრესის მიზეზი რა ყოფილა. რას ვაკეთებ, როდესაც ფიქრს ვიღებ, ჩემ შემთხვევაში ფიქრი არის, რომ ის მიმტანი მეგობრული არ არის და ამან შემში გამოიწვია რაღაცნაირად გაღიზიანება. მე ველოდებოდი მისგან, რომ ის უნდა ყოფილიყო მეგობრული, მაგრამ ჩემს რეალობაში ის არ აღმოჩნდა მეგობრული. ამიტომ მე თქვენთან ერთად გამოვიკვლევ ამ ფიქრს და ვნახავ ამ ფიქრთან ერთად მე როგორი ვარ და ამ ფიქრის გარეშე როგორი ვარ. თქვენ შეგიძლიათ თქვენს ცხოვრებაში მოძებნოთ, ვინც ახლა მიყურებთ, რომ თქვენს ასე თქვა ჩართულები იყოთ და მიიღოთ ჩემთან ერთად მონაწილეობა, გაიხსენეთ თქვენს ცხოვრებაში ისეთი მომენტი, როდესაც ვიღაც არ იყო მეგობრული თქვენთან მიმართებით. ეს შეიძლება იყოს თქვენი მეგობარი, შეიძლება იყოს უბრალოდ ახალი ნაცნობი, რომელიც გაიცანით, დაბადების დღეზე, ან სადღაც დავუშვათ, ან ვარჯიშზე სიარულის დროს, ან ზღვაზე, ან უბრალოდ სადღაც ისვენებდით, ან სტუმრად იყავით, უბრალოდ ვიღაც, ვინც თქვენს მიმართ არ იყო მეგობრული. ან ვიღაცას გაუღიმეს და მან უკან არ გაგიღიმათ და არ გაგიბრუნათ ეს ღიმილი. ან ვინც დავუშვათ ფილად არ მოგესალმათ, უბრალოდ მომენტი გაიხსენეთ თქვენს ცხოვრებაში, როდესაც ვიღაც თქვენს მიმართ მეგობრული არ იყო. და მომწერეთ ჩატში, რამდენად ვინ გაიხსენა ეს სიტუაცია და რამდენად გაქვთ უკვე ამ რამდენად მოვიდა თქვენთან ეს სიტუაცია, რომ ვიცოდე რომ თქვენს მომყვებით და ერთად ვართ. მომენტი, როდესაც ვიღაც არ იყო თქვენს მიმართ მეგობრული და ამან თქვენში დაძაბულობა, ან იმედგაცრუება, ან გულის ტკივილი, ან გაღიზიანება გამოიწვია. დიახ, მოყვებით, ძალიან კარგი თაკო მოყვება. კიდევ უკაცრავად. კიდევ ვინ მოყვებით, აბა. კიდევ ვინ გაიხსენა ეს სიტუაცია? ყველას ცხოვრებაში არის მსგავსი სიტუაციები, ყველას გვაქვს, ასე ვთქვათ, ერთ და იგივე ცხოვრებისეული მომენტები. არ არსებობს ახალი სტრესული ფიქრი ან სტრესული ისტორია, ყველანი ვართ ერთნაირები, ყველანი ვართ ერთი, ამიტომ ამაში, ასე ვთქვათ, ცუდი არაფერი არ არის, პირიქით შეგვიძლია ყველა მოვწევოთ ეს სიტუაცია. კარგი, მე თაკო დავიწყებ და ვიმედოვნებ, რომ თქვენ წამოყვებით. აქ ვარ, ნანი გვწერს, ძალიან კარგი, ანი. კარგი, ბრუნდებით ახლა იმ მომენტში, იმ სიტუაციაში, ანა გვწერს, რომ ჩვენთან არის, ძალიან კარგი, მიხარია. შეგიძლიათ ჩატშიც დაწეროთ ეს სიტუაცია, რა სიტუაცია არის, ვის ეხება. ჩემ შემთხვევაში ეს სიტუაცია არის, რომ მე ვარ ჩემს საყვარელ კაფეში, სადაც ხშირად სტუმრობ, რომელსაც ხშირად სტუმრობ ხოლმე და შევდივარ და მიმტანი რაღაცნაირად უხეშად მესალმება, გამარჯობა, რას შეუკვეთავთ და რაღაცა არც ისე მეგობრულად მეკითხება ამას. და ეს მომენტი არის, როდესაც ჩემში შემოდის გაღიზიანება და ფიქრი, რომ ის მეგობრული არ არის. და ეხლა ერთად გამოვიკვლებთ და გამოვიკვლებთ 4 შეკითხვით, ბაირონ ქეითის სამუშაოს 4 შეკითხვა არის და ჩვენ ამ შეკითხვებს ერთად უპასუხებთ. პირველ რიგში ბრუნდებით იმ მომენტში, როდესაც ჩვენს მიმართ ვიღაც არ იყო მეგობრული. ჩემ შემთხვევაში მე ბრუნდები მომენტში, როდესაც შევდივარ კაფეში და ვხედავ ამ მიმტანს და ის მესალმება უხეშად და მეკითხება, რას შეუკვეთავ. და ამ დროს ჩვენში შემოდის ფიქრი, რომ ის მეგობრული არ არის. და ვკითხოთ საკუთარ თავს, რომ მართალია ეს, რომ ის მეგობრული არ არის? ანუ პირველი შეკითხვა არის, რომ მართალია, რომ ის მეგობრული არ არის? და ვუსმენთ ჩვენს თავს და პასუხობთ კი ან არა. მართალია, რომ ის მეგობრული არ არის? და არ ჩქარობთ, უბრალოდ საკუთარ თავს უსმენთ. ჩემ შემთხვევაში ვხედავ რაღაცნაირი უხეში ხმა აქვს, ჩემს რეალობაში ეს არ, მართალია, რომ ის მეგობრული არ არის. ჩემ შემთხვევაში ეს პასუხი არის კი. მომწერეთ თქვენთან როგორ არის
გავიხსენე და გელოდებით მარიამი წერს, ხო. ჩემ შემთხვევაში არის კი. თქვენ შემთხვევაში როგორ არის, აბა? დავწეროთ, თაკო შემთხვევაში არის კი. აბა, ანას შემთხვევაში, მარის შემთხვევაში, ანის შემთხვევაში არის კი. ბატონო. თინათინის შემთხვევაშიც კი. ანის შემთხვევაშიც კი. ანუ პირველი პასუხი მივიღეთ კი, მარის შემთხვევაშიც კი. ეხლა ისე ვუბრუნდებით იმ მომენტს, იზის შემთხვევაშიც კი. ისე ვუბრუნდებით იმ მომენტს, ისე ვუბრუნდებით, ყველაფერი ისე ხდება, როგორც არის და ჩვენ თავს ვუსვამთ მეორე შეკითხვას. და მეც გისვამთ მეორე შეკითხვას, რომ შეგიძლია აბსოლუტურად იცოდე, რომ ეს მართალია, რომ ის მეგობრული არ არის? მოვსმენთ საკუთარ თავს, რომ შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე, რომ ეს მართალია, რომ ის მეგობრული არ არის? არ ჩქარობ და უბრალოდ ვეკითხებით საკუთარ თავს, რომ შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე, რომ ეს მართალია, რომ ის მეგობრული არ არის? პასუხს წერთ ჩატში. არა, ჩემ შემთხვევაში მოდის პასუხი არა, რომ არ შემიძლია აბსოლუტურად ვიცოდე, რომ ეს მართალია. მარი წერს რომ არა, თაკო წერს არა, იზი წერს არა, ანი წერს არა. ბატონო, ახლა გადავდივართ მესამე შეკითხვაზე. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, რომ ისე ვბრუნდებით იმ მომენტში, ისე ვუყურებთ მას, რომ ის აკეთებს იმას, რასაც აკეთებს, ჩვენც ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ. ჩემ შემთხვევაში შევდივარ კაფეში, ის მესალმება, ისე როგორც მესალმება, მეკითხება იმ ხმით, ასე ვთქვათ, ის როგორც მეკითხება, თინა ამბობს, რომ კი მართალი არის. და იგივე მომენტში როგორ ვრეაგირებ, რა ხდება, როცა მჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. და ბრუნდებით ისევ იქ. და ვაკვირდებით, აი წამი დავიჭიროთ, როცა დავიჯერეთ, რომ ის მეგობრული არ არის და როგორ ვრეაგირებ, რა ხდება, როცა მჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. და შეგიძლიათ პასუხები ჩატში თან დაწეროთ. ჩემ შემთხვევაში რაღაცნაირად ვიზიანდები უბრალოდ მიუღებლობას, რომ არ ვიღებ, არ მომწონს ის ვიძაბები რაღაცნაირად ვიძაბები, თქოს ჩემ თავს ვეკითხები, რომ რამე მჭის, რამე დავაშავე, ვალში ხო რაღაცნაირად ესეთი განცდა მქონდა, რომ რაღაცა ესე თქოს ვალში რო ხარ ადამიანთან, რაღაცნაირად გესალმება და რამე დავაშავე, ანუ რაღაც ესეთი განცდა მიჩნდება შიგნიდან. როგორ რეაგირებთ, რა ხდება, როცა გჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. ანუ თითქოს ჩემში ვეძებ პრობლემებს, რომ ის თუ მეგობრული არ არის, იგი რაღაც ისე ვერ არის ჩემში, ანუ ამ მომენტში ესეთი ფიქრი შემომდის, როცა მჯერა ამ ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. გულში მას განვიკითხავ, რომ რაინაირი არის, რომ ესეთი მიმტანები კაფეებში არ უნდა იყვნენ საერთოდ. წარმოვიდგენ მას იდეალს როგორი იქნებოდა, რომ სიტყვაზე ის გაიღიმებდა და გამარჯობა, როგორ გამიხარდა თქვენი ნახვა, კიდევ ერთხელ რას მიირთმევთ, ან დავუშვათ მეტყოდა, რომ ფრენჩ პრესი მოგიტანოთ, ან ხშირად უკვეთავ ხოლმე ფრენჩ პრესს, ყავას და პირდაპირ მკითხავდა, რომ ფრენჩ პრესი და ანუ ეს იდეალური წარმომიდგენები და შემდეგ ამ იდეალურს ვადარებ იმ რეალურს და რაღაცნაირად ვღიზიანდები, რომ რატო ეს არ ემთხვევა იმ ჩემს იდეალურ წარმოდგენას მასზე. კიდე როგორ ვრეაგირებთ, რა ხდება, როცა მჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. ხო, თითქოს რაღაცნაირად თავს ვიცავ შიგნიდან და თითქოს მეც განვეწყობი, ცოტათი, ანუ ასე ვთქვათ, ტრულად და არ ვუღიმი მას და ამ დროს დისკომფორტს განვიცდი, რადგან ძალიან მიყვარს ადამიანებს, რომ ვუღიმი და ძალიან მიყვარს გულწრფელი, ლაღი, ესეთი მხიარული ურთიერთობები და თითქოს ვახშობ ამას ჩემში და მეც არ ვუღიმი და მეც ანუ რაღაცნაირად ისეთ სივად ვესალმები და ამ დროს არ ვარ მეგობრები. ანუ ესე ვრეაგირებ, როცა ამ ფიქრის ჯერა, რომ ის მეგობრული არ არის. ხო, მას განვიკითხავ, ვაკრიტიკებ მას, მტრულად განვეწყობი მის მიმართ.
კიდევ როგორ რეაგირებთ, რა ხდება, როცა გჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. არ მომწონს, ანუ რატომღაც გადაწყვეტ, ანუ ესე გავასკვნი, რომ ის არ არის კარგი ადამიანი, ან ის საინტერესო ადამიანი, ანუ სასიამოვნო ადამიანი არ არის. ის ყველასთან ასეთი არის. და თითქოს რაღაც ჩემს შეხედულებებსაც წარმოდგენებს ვაწყობ ამ ადამიანზე, როგორი შეიძლება ის იყოს. აქედან გამომდინარე. ანუ ჩემი გონება მიდის აქეთკენ და რაღაც წარმოდგენას ქმნის მასზე, როგორი შეიძლება ის იყოს. და თითქოს აი ყოველ ჯერზე, როდესაც ან გაივლის, ან გამოივლის, რაღაცნაირ, ანუ უსიამოვნო განცდას გვგრძნობ, რომ თითქოს არ გსიამოვნებს, რომ აქეთი დადის და რაღაცა, ანუ ის არ არის მეგობრული, რაღაც ეგეთი განცდა რო გაქვს. ანუ სტრესი შემოაქვს ამ ფიქრს ჩემს ცხოვრებაში. კიდე როგორ რეაგირებ, რა ხდება, როცა მჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. ყველასნაირად ბრაზდები და ვიზიანდები, არ ვიღებ მას ისეთად, როგორიც არის. ნახოთ თქვენი კომენტარები. ესე იგი, მარი წერს, რომ შეურაცხყოფილი ვარ და ბრაზდები. თინათინი წერს, რომ თავს ვიდანაშაულებ. მარი წერს, რომ დიახ, ბრაზდები, რომ ის ისეთი არ არის, როგორიც მინდა რომ იყოს. კიდე შეგიძლიათ, ვინც ჩვენთან ერთად ხართ, რომ დაწეროთ თქვენი პასუხები. იმედგაცრუების განცდა მეუფლებათ, აქ წერს. კი ბატონო, კიდე დავალოთ რამდენიმე პასუხს. როგორ რეაგირებ, რა ხდება, როცა მჯერა ფიქრის, რომ ის მეგობრული არ არის. და შემდეგ გადავდივართ ნელ-ნელა მეოთხე შეკითხვაზე, რომ იგივე სიტუაციაში, იგივე მომენტში, ანუ ბრუნდებით და იმ რეალობაში, როდესაც ის აკეთებს იმას, რასაც აკეთებს, ანუ არაფერი არ იცვლება, ყველაფერი რჩება ისევ, მაგრამ იგივე რეალობაში ვინ ვიქნებოდით იმ ფიქრის გარეშე, რომ ის მეგობრული არ არის. რომ წარმოვიდგინოთ, რომ ყველაფერი ისე რჩება, როგორც არის, არაფერი არ იცვლება, მაგრამ ერთადერთი რაღაც იცვლება, რომ ჩვენში ეს ფიქრი არ არსებობს. უცბად რო დავკარგოთ, უნარი რომ ეს ფიქრი ჩვენში შემოვიდეს, ან დავიჯეროთ, რომ აღარ გვჯეროდეს ამ ფიქრის. რომ ის მეგობრული არ არის, ვინ ვიქნებოდით ამ ფიქრის გარეშე იგივე რეალობაში. ჩემ შემთხვევაში ამ ფიქრის გარეშე, ანუ იგივე სიტუაციაში ვიქნებოდი. ანუ ხედავ, რომ ის მესალმება ისე როგორც მესალმება, მეკითხება ისე როგორც მეკითხება და მე არ მეფიქრება, რომ ის არ არის მეგობრული. ვგრძნობ, რომ უფრო მეტი სიხალისე მხიარულება სილაღე შემოდის ჩემში. თითქოს აი ამ მხიარულებას მას ჩუქნი და მე თვითონ ვესალმები მას ძალიან მხიარულად, ძალიან ასე ვთქვათ, თბილად. თავს უფრო თავისუფლად ვიგრძნობდი ამ ფიქრის გარეშე, უფრო მე თანაგრძნობას ვიგრძნობდი მის მიმართ, რომ თუ ხმარ მესმის, როგორ ისმის თქვენთან ხმა, უკავშირე მომცეთ ერთიდან 10-მდე. დაწეროთ ჩატში, როგორ ისმის ხმა 1-დან 10-მდე, 10-დან არ ისმის და მინდა ვნახო ეს აქ არის რაიმე პრობლემა თუ უბრალოდ 10-დან არ ისმის. ანი წერს, რომ 10 ქულაზე ისმის, თაკო წერს, რომ 10 ქულაზე. ანუ ესე იგი თამუნა, აბა თავიდან რომ შეხვიდე და გამოხვიდე, თინა წერს, რომ 10 ქულაზე, ხო? ანუ ვინ ვიქნებოდით იმ ფიქრის გარეშე, რომ ის მეგობრული არ არის, იგივე სიტუაციაში, იგივე მომენტში, უბრალოდ ეს ფიქრი რო არ მოგდიოდეს, რო აღარ გჯეროდეს ამ ფიქრის. ჩემ შემთხვევაში ვიქნებოდი უფრო ლაღი, უფრო მხიარული და უფრო თბილად მივესალმებოდი და გამიჩნდებოდა უფრო რაღაცნაირი თანაგრძნობის განცდა, რომ ის თუ ანუ ესე თბილად არ მესალმება, ესე იგი შეიძლება ის დაღლილი არის, ან შეიძლება მე მისგან მეც ვითხოვ, მასით ეს თავისი გადაღლილი გრაფიკი აქვს და რატომ უნდა ესალმებოდეს ყველას თბილად. ანუ რაღაცნაირად თითქოს თანაგრძნობის განცდა მიჩნდება მასთან მიმართებით და რაღაც სურვილი, რომ მოდი მე მივცემ ამ დადებით ენერგიას, ამ პოზიტივს, მოდი მე გავამხიარულებ, მოდი მე
ვუწევდებ ამას, ანუ აბსოლუტურად სხვა ვარ ამ ფიქრის გარეშე. უფრო შევდივარ მის მდგომარეობაში და ვინტერესდები, რატო შეიძლება რომ ის არ იყოს კარგ განწყობაზე და რა შემიძლია მე მისთვის გავაკეთო. ან მე გადავდო ეს განწყობა, ან პირიქით რაღაცა უფრო თავისუფლად ვგრძნობ თავს, უფრო ლაღად, უფრო რაღაც ხალისიანად. ეს მეგობრული არ არის. შეიძლება შევამჩნიე, რომ შეიძლება ის უბრალოდ დაღლილი არის და მე ანუ პირადად არ მივიღებდი ამას, ასე ვთქვათ, რომ ეს მე არ მეხება, ეს არის უბრალოდ მისი მისალმების მანერა, უბრალოდ მისი სტილი, უბრალოდ მისი იმ მომენტში განწყობა, ფსიქოლოგიური მდგომარეობა და რომ მე ამასთან არაფერ შუაში არ ვარ, პირადად ამას არ მივიღებდი და ვიქნებოდი ძალიან თავისუფალი, ძალიან ლაღი და ასე ვთქვათ, შიგნიდან შევინარჩუნებდი იმ განწყობას, რაც მაქვს და პირიქით ამას მას გადავდებდი. ანუ რა საინტერესო, რომ ფიქრთან ერთად, როცა ამ ფიქრის გვჯერა, ჩვენ შემოდის სტრესი, გაღიზიანება, ბრაზი, ჩვენ განვიკითხავთ სხვებს, ანუ ვუბრაზდებით წყინს, არ ვიღებთ მათ ისეთებად, როგორებიც არიან და ამ ყველაფერსთან პირადად ვიღებთ, რომ ეს ჩვენ გვეხება, როცა ამ ფიქრის გვჯერა, მაგრამ იგივე რეალობაში, იგივე სიტუაციაში, ამ ფიქრის გარეშე ვართ სრულიად თავისუფლები და ანუ ნახეთ, ნუარიც წერს, რომ ვიქნებოდი ნეიტრალური ადამიანი, გავაგრძელებდი ურთიერთობას, გაგრძელდებოდა ურთიერთობა მარტივად და არ მოყვებოდა გართულებები ამ ურთიერთობას, ჩემ შემთხვევაში ვამბობ. ხო, ანუ ნახეთ, ფიქრთან ერთად შეიძლება გული დაგვწყდეს, გავბრაზდეთ, გავართულოთ ურთიერთობა, მაგრამ იგივე სიტუაციაში, იგივე რეალობაში, ამ ფიქრის გარეშე ვიყოთ, ყველაფერი იყოს უფრო მეტად მარტივად, ვიყოთ უფრო ლაღები, უფრო თავისუფლები, უფრო გახსნილები, უფრო თბილები და ძალიან საინტერესო არის, რომ სხვა ადამიანები რეალურად არაფერ შუაში არ არიან. ყველაფერი მოაქვს, ასე ვთქვათ, და ყველაფერს იწვევს ის ფიქრი, ჩვენ რის იგჯერა იმ მომენტში, როგორ აღვიქვათ, რომ ამ ფიქრთან ერთად ვართ სტრესში, გაღიზიანებულები, გულმატკენები, ნაწყენები და იგივე რეალობაში ამ ფიქრის გარეშე ვართ თავისუფლები, უფრო გახსნილები, უფრო კეთილგანწყობილები. ანუ ყველაფერს წყვეტს ის, რისი გვჯერა და თუ ამ ფიქრებისგან ჩვენ თავისუფლდებით, ჩვენი გონებაც უფრო იხსნება, ჩვენი გული არის უფრო მეტად გახსნილი და ჩვენ შეგვიძლია უფრო ჯანსაღად აღვიქვათ ეს სიტუაცია და უფრო ჯანსაღად გავაგრძელოთ ურთიერთობები. თინათინი წერს, რომ უფრო თბილი ვიქნებოდა, ვეცდებოდი მის გამხიარულებას, გავაღდებოდა ურთიერთობა, რა ვიცი, ძალიან კარგი. ანუ ეს ამ 4 შეკითხვით ვიკვლევთ ამ ფიქრს, ანუ იმ სტრესულ ფიქრს, რისიც იმ მომენტში გვჯერა. და შემდეგ, როდესაც ამას ვიკვლევთ, მოდის შემდეგი ეტაპი შებრუნებები. და რას ნიშნავს ეს შებრუნებები? ანუ ეს შებრუნებები ნიშნავს, რომ ჩვენ იგივე სიტუაცია დავინახოთ სხვა, ასე ვთქვათ, ალტერნატიული, ამ სიტუაციაში ალტერნატიული რეალობა დავინახოთ, ალტერნატიულად შევხედოთ, რომ სინამდვილეში ვინ შეიძლება და ყოფილიყო არა მეგობრული, არც მეგობრული. და რას ნიშნავს ეს? ანუ პრაქტიკაში უფრო მეტად მიხვდებით, რომ თუ ფიქრი არის ესეთი, რომ ის მეგობრული არ არის, ჩვენ ამას ვაბრუნებთ საკუთარი თავის მიმართ, რომ მე არ ვარ მეგობრული, ჩემი თავის მიმართ, ან ჩემ თავთან ურთიერთობაში და მოვძებნოთ იგივე სიტუაციაში 3 მაგალითი, როდესაც ჩვენ თვითონ არ ვიყავით მეგობრულები საკუთარი თავის მიმართ. და აქ დავინახავთ, რომ სხვა ადამიანებთან ურთიერთობა ყოველთვის იწყება საკუთარ თავთან ურთიერთობით, რომ ჩვენ თვითონ გვაქვს ეს ურთიერთობა ჩვენს თავთან იმ მომენტში, ეს განწყობა, ეს დამოკიდებულება და შემდეგ გვეჩვენება, რომ სხვა ადამიანებსაც აქვთ იგივე დამოკიდებულება. ხო, ანუ მე არ ვარ მეგობრული ჩემ თავთან ურთიერთობაში იმ დროს და რატომ არის მართალი? პოულობთ 3 არგუმენტს და მაგალითს იმ სიტუაციიდან. ჩემ შემთხვევაში მე არ ვარ მეგობრული იმ დროს. ხო, მე არ ვარ მეგობრული იმ დროს ჩემს თავთან, იმიტომ რომ ამ ადამიანის რეაქციას თუ მისალმებას თუ მანერას, ასე ვთქვათ, ვიღებ საკუთარ თავზე. ან თითქოს ვიჯერებ, რომ ეს მეხება მე. და ამ შემთხვევაში ეს ჩემთვის ნიშნავს, რომ მე არ ვარ მეგობრული, იმიტომ რომ ეს პირადად მივიღე ჩემს თავზე, რაც შეიძლება მე საერთოდ არც კი მეხებოდა. და თითქოს რაღაც განცდა გამიშთა, რომ მე რაღაც, ანუ ან დავაშავე, ან რაღაც ისე ვერ არის ჩემთან, როგორც უნდა იყოს, იმიტომ რომ ვიღაც თბილად არ მომესალმა, ხომ? ანუ ეს მე მივიღე პირადად. ამიტომ მე არ ვარ ამ მომენტში მეგობრული ჩემ თავთან ურთიერთობაში. მეორე არგუმენტი, რომ მე არ ვარ მეგობრული ჩემ თავთან ურთიერთობაში.
ეს არის ის, რომ მე განვიცადე გაღიზიანება, სტრესი, რაღაცნაირად რაღაც იმ წამს, იმ მომენტში თითქოს შეიძლება ეს რამდენიმე წამი გაგრძელდეს, მაგრამ ეხლა ხასიათი გამიფუჭდა და ვერ შევძელი, რომ უფრო თბილი ყოფილიყავი, ანუ ის რაც შემთთვის ბუნებრივი არის, უფრო გახსნილი, უფრო გულღია ყოფილიყავი და ჩემი თავი, როგორიც რეალურად მე ვარ იმ მომენტში, ჩემი ეს მდგომარეობა არ გამოვხატე და ჩავახშე და მეც რაღაცნაირად არამეგობრული გავხდი და რაღაცნაირად ცივი და ისეთი. ანუ ესეც ჩემთვის ნიშნავს, რომ მე არ ვარ მეგობრული ჩემ თავთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ მე არ გამოვხატე იმ მომენტში ჩემი თავი ისეთად, როგორიც ვიყავი. მე არ ვარ მეგობრული ჩემ თავთან ურთიერთობაში. ხო, ანუ მესამე არგუმენტი შეიძლება იყოს ისიც, რომ მე სხვა ადამიანის მხრიდან მოვითხოვე მეგობრულობა, თითქოს რაღაც სურვილი მქონდა, რომ ის უფრო თბილად მომსალმებოდა, ის უფრო გულღია ყოფილიყო და თითქოს ეს ამ სასიამოვნო განცდების მიღება მე მინდოდა სხვა ადამიანისგან ამ შემთხვევაში. ანუ მე არ ვარ მეგობრული ჩემ თავთან მიმართებით, თუ მე ამ თბილ განწყობას, ან კეთილ განწყობას ველოდები სხვა ადამიანებისგან და თითქოს ამას იმ მომენტში მე მისგან ვითხოვდი, რომ ის ყოფილიყო მეგობრული. და იქ იმის გამო, რომ მე ამას სხვისგან ჩემს გარეთ ვითხოვ, ეს შემთთვის ასევე ნიშნავს იმას, რომ მე არ ვარ იმ მომენტში მეგობრული ჩემ თავთან და ჩემ თავთან ურთიერთობაში. ანუ ეს სამი არგუმენტი შემიძლია ამ სიტუაციაში, რომ მე მოვწებნო. თქვენთან რა ხდება, აბა? თქვენ რა მაგალითები მოძებნეთ, რატომ არის მართალი, რომ სინამდვილეში იმ სიტუაციაში თქვენ არ იყავით მეგობრული საკუთარ თავთან ურთიერთობაში და არა ის. დაველოდებით თქვენს პასუხებსაც. კარგით, ამ თქვენ დაწერთ, გადავალ მეორე შებრუნებაზე. მეორე შებრუნება, ანუ რას ნიშნავს? ერთს ვაბრუნებ საკუთარ თავთან მიმართებაში, ანუ თუ პირველი ფიქრი იყო, რომ ის არ არის მეგობრული, ვაბრუნებ საკუთარ თავთან ურთიერთობაში, ანუ რჩებით მე და ჩემი თავი, ანუ მე არ ვარ მეგობრული ჩემ თავთან ურთიერთობაში. ან თუ ფიქრი არის, რომ სიტყვაზე ის არ არის ყურადღებიანი, ან ის არ არის მზრუნველი, მე არ ვარ ყურადღებიანი ჩემ თავთან ურთიერთობაში, ან მე არ ვარ მზრუნველი ჩემი თავის მიმართ. ანუ ყველაფერს ვაბრუნებ საკუთარი თავისკენ პირველ შემთხვევაში, რომ რაც მეჩვენებოდა მე სხვის მხრიდან, მე სად ვაკეთებდი იგივეს საკუთარ თავთან ურთიერთობაში. მეორე შებრუნება იქნება ამ ადამიანის მიმართ, ანუ თუ პირველი ფიქრი იყო, რომ ის არ არის მეგობრული, მე არ ვარ მეგობრული მასთან ურთიერთობაში. ანუ მე თვითონ რომ მოვძებნო სად გავაკეთე იგივე მასთან ურთიერთობაში. და აქაც ვეძებთ სამ მაგალითს, სამ არგუმენტს, რატომ არის ეს მართალი, რომ სინამდვილეში ის კი არა, მე თვითონ არ ვიყავი მეგობრული მასთან ურთიერთობაში. ჩემ შემთხვევაში პირველი არგუმენტი არის ის, რომ მე ის გავაკრიტიკე, განვიკითხე და გულისხმობაში აღსანიშნავად წარმოდგენა შექმენი, რომ ის არის უხეში ადამიანი, არც ისე მეგობრული და მან არის ის კლიენტებთან ურთიერთობა და მათი მომსახურება, ანუ ეს ერთი არგუმენტი შეიძლება იყოს. მე არ ვარ მეგობრული მის მიმართ. ხო, მეც არ გავუღიმე მას და მეც სივათ მივესალმე, ანუ ზუსტად ისე, როგორც ჩემი აზრით მომესალმა ის, ანუ ამ მომენტში მეც არ ვიყავი მეგობრული და მესამე არგუმენტი, მე არ ვარ მეგობრული მის მიმართ. ხო, ანუ მე არ შევედი მის მდგომარეობაში, იქნებ ის იყო ძალიან დაღლილი, ან იქნებ რაღაცაზე ნერვიულობდა, ან იქნებ სტრესული დღე ქონდა, ან იქნებ ძალიან მკაცრი უფროსი იყოს, მე ხო არ ვიცი მის მდგომარეობაში სინამდვილეში რა ხდება, მის სიტუაციაში რა ხდებოდა და მე არ შევედი მის მდგომარეობაში და რაღაცნაირად პირადად მივიღე, რომ ეს მე მეხებოდა. თქოს ამაზე გავბრაზი, მაგრამ მე ხო არ ვიცი მის შიგნით რა ხდებოდა და რამ აიძულა მას, რომ ამ მომენტში ყოფილიყო ცოტათი გულგრილი და არც ისე თბილი თავის საქმის გაკეთების დროს. ამიტომ მე არ ვარ მეგობრული მის მიმართ, მე არ შევდივარ მასთან მის მდგომარეობაში და მე მას განვიკითხავ და მე მისგან ველოდები, რომ ის იყოს უფრო მეგობრული, ან უფრო თბილი, ან უფრო კეთილგანწყობილი. ამ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში ისე არის. თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ჩატში თქვენი პასუხები, თქვენთან აპასუხებთ, მოდის რატომ არის მართალი, რომ ანუ მე არ ვარ მეგობრული მასთან ურთიერთობაში, თქვენ შემთხვევაში რატო არ იყავით და თქვენ არ ხართ მეგობრული მასთან ურთიერთობაში და რატომ არის ეს მართალი? და როდესაც მეორე შებრუნებას ვაკეთებ, შემდეგ მოდის მესამე შებრუნება, ანუ საპირისპირო.
რომ თუ არის პირველი ფიქრი, რომ ის მეგობრული არ არის, ვაბრუნოთ ამათ საპირისპიროდ, რომ ის მეგობრული არის. და რატომ არის მართალი, რომ ის მეგობრული არის სინამდვილეში, როცა ჩვენ გვჯეროდა, რომ ის მეგობრული არ იყო. და აქაც ყოველთვის ამ მაგალითს, ამ არგუმენტს, ჩემ შემთხვევაში ის მეგობრული არის, რატომ არის მართალი. ის მე მომესალმა, მან მე მითხრა გამარჯობა და მან მე მკითხა, რას მივირთმევდი. ანუ მან არ დამაიგნორა, ასე ვთქვათ, და მან თავისი საქმე შეასრულა და მან მე მკითხა, რას მივირთმევდი. ანუ მარტო არ მომესალმა და უბრალოდ მენი ვარ დამიდო, უბრალოდ მკითხა, რას მივირთმევდი. ანუ შეიძლება ჩავთვალოთ რაღაც კუთხით მეგობრულობად და ასე ვთქვათ, მომსახურეობად, რომ ის მე მომემსახურა და ასე ვთქვათ, იხედებოდა კამერაში უკან. და ეს ანუ შეიძლება ჩავთვალოთ როგორც მეგობრულობად. თუ ასე ვთქვათ, ჩვენ არ გვაქვს ზედმეტი ისეთ ფიქრები, რომლებიც სინამდვილეში მართალი არ არის. მეორე მაგალითი, რომ ის მეგობრული არის, რატომ არის მართალი? ის მეგობრული არის. ხო, ის უშუალოდ მომესალმა, იმიტომ რომ ხშირად ხედავ ხოლმე ამ კაფეში, ხშირად უწევს ხოლმე მორიგეობა, როდესაც მე მივდივარ და რაღაცნაირად ძალიან უშუალოდ, შინაურულად მომესალმა და არა ისე გამარჯობა მოგზანდით, რასინებებთ რაღაც, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან ფორმალურად და ძალიან მაღალ ფარდონად არ მომსახურა პირიქით, ძალიან უშუალოდ მომემსახურა და შეიძლება ეს მეგობრულობაც ჩაითვალოს, რომ რაღაც შინაურულად მომესალმა და შინაურულად მკითხა, თითქოს ანუ იმ ადამიანს, რომელიც ამ კაფეს ხშირად სტუმრობს. ის მეგობრული არის, რატომ არის მართალი? რომ სინამდვილეში არის ის მეგობრული. რეალურად ახლა რომ ვიყურებ ამ ფიქრების გარეშე, მე თუ ასე ვთქვათ, ამაში არ ვხედავ, რომ სიტყვაზე ის არის უხეში, ან ის არ არის მეგობრული, ანუ ამ ფიქრების გარეშე მე ვხედავ ადამიანს, რომელიც ნეიტრალურად ამბობს გამარჯობა, რას მიირთმევთ. და ამ ფიქრების გარეშე მე ვხედავ კეთილგანწყობილ ადამიანს პირიქით, რომელიც ინტერესდება და რომელიც პირიქით ასე ვთქვათ, აკეთებს თავის საქმეს. ამიტომ ამ ფიქრების გარეშე არანაირი არამეგობრულობა აქ არ ჩანს. ამიტომ შემეძლია დავინახო, ასე ვთქვათ, რომ ის პირიქით ძალიან მეგობრული არის და ძალიან ჩვეულებრივი არის. ანუ ამ ფიქრების გარეშე, ასე ვთქვათ, სტრესული ფიქრების გარეშე გონება ყოველთვის უფრო ცხადი და უფრო ნათელი ხდება და ამჩნევს იმას, რაც აქამდე მისთვის შეუმჩნეველი და დაფარული იყო. თქვენთან როგორი პასუხები მოდის, მაინტერესებს. შებრუნებები როგორ გაკეთდა თქვენ შემთხვევაში. და სამ თქვენ დაწერთ, ანუ ვიტყვი იმას, რომ ანუ ჩვენ ახლა ამ მომენტში გამოვიკვლიეთ ერთი ფიქრი, ანუ პირველი ფიქრი, ასე ვთქვათ, პირველი პუნქტიდან. როდესაც სამუშაო ფურცელი შევავსეთ, ვინც ეხლა ერთვება და ვინც არის, ასე ვთქვათ, ვინც პირველად შემოვერთდა Facebook ლაივების, ასე ვთქვათ, 7 დღიან სერიას, მესამე დღეს, შეგიძლიათ რომ პირველი დღის და მეორე დღის ჩანაწერი მოისმინოთ ამ ლინკზე, დავწერ ახლა რომ ეს ლინკი გაიხსნას და ნახოთ. ხო, ანუ შეგიძლიათ ვნახოთ ამ ლინკზე, რომელიც უკვე დაიწერა კომენტარებში. ეს სამუშაო ფურცელი შეავსოთ ჩემთან ერთად მეორე დღის ჩანაწერში და დღევანდელი დღის ჩანაწერში, ასე ვთქვათ, ჩემთან ერთად პირველი სტრესული ფიქრი გამოიკვლიოთ. როდესაც ამ ფიქრებს ვიკვლევთ, ყოველთვის ჩანს, რომ რაც ადრე ვჯეროდა, სინამდვილეში მართალი არ ყოფილა, რომ რაც ადამიანებზე ვიფიქრეთ, რამაც გაგვაღიზიანა, რამაც გული გვატკინა, გვაწყენინა, ან იმედი გაგვიცრუა, ან გაგვაბრაზა, უბრალოდ ეს იყო ჩვენი აღქმა, ჩვენი შეხედულება, ჩვენი ფიქრები და არა რეალობა. და
ეს ასე ვთქვათ გამოკვლევის პროცესი ყოველთვის გვაჩვენებს რომ რეალობა უფრო კეთილია ვიდრე ჩვენი ფიქრები ამ რეალობაზე და ადამიანები უფრო კარგები არიან ვიდრე ჩვენი შეხედულება მათზე. და ყოველ ჯერზე, როდესაც ვიკვლევთ ფიქრს, ჩვენი გონება უფრო სუფთა ხდება, უფრო ცხადი ხდება, უფრო ნათელი ხდება, ჩვენი გონება და ჩვენი გული უფრო მეტად იხსნება და ჩვენ შეგვიძლია რომ ადამიანები უფრო ნამდვილები დავინახოთ იმ ჩვენი წარმოდგენების და შეხედულებების გარეშე, რაც მათზე გვაქვს და როდესაც ეს წარმოდგენები გვაქვს და თან ეს წარმოდგენები არ არის მართალი და გამოუკვლეველი არის, ეს ყოველთვის ართულებს ურთიერთობებს და შეიძლება ჩვენ მათაც ვატკინოთ გული და საკუთარ თავსაც ვატკინოთ, იმიტომ რომ დაბნეულები ვიყოთ და გვჯეროდეს იმ ფიქრების რისიც გვჯერა. ეს იყო დღევანდელი Facebook live ჩართვა და პირველი ფიქრის გამოკვლევა, რაც მინდა და თქვენთვის მეჩვენებინა, ასე ვთქვათ, დემონსტრაციის სახით. და შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, რა იყო თქვენთვის საინტერესო, რა გააცნობიერეთ, რა იყო თქვენთვის სასარგებლო, რამდენად მოგეწონათ, თქვენ შემთხვევაში, როდესაც გამოიკვლიეთ თქვენი ფიქრი, ჩემთან ერთად რა დაინახეთ, რა აღმოაჩინეთ, ეს ძალიან საინტერესო იქნება, ძალიან გამიხარდება მათი წაკითხვა და სხვა ადამიანებისთვისაც ძალიან სასარგებლო იქნება. და გარდა ამისა ვიტყოდე რამდენიმე წუთი მაქვს კიდევ სანამ live ჩართვა დასრულდება მე მაქვს online პროგრამა რომელსაც ქვია საკუთარ თავთან ჰარმონიაში რომელიც შედგება 12 მოდულისგან 12 კვირისგან სამთვიანი პროგრამა არის რომლის პირველი სეზონი უკვე დაწყებული არის და მეხუთე კვირაზე ვართ ასე ვთქვათ მეხუთე მოდულზე და online პროგრამის მეორე სეზონი იწყება 13 ნოემბრიდან და თქვენ შეგიძლიათ იქ ჩაგვერთოთ და ერთად ვიმუშაოთ ასეთ სტრესულ ფიქრებზე, სხვადასხვა სიტუაციებთან დაკავშირებით, სხვადასხვა ადამიანებთან დაკავშირებით და გათავისუფლდეთ პროგრამა მოიცავს ერთ მოდულებს, როგორიც არის მშობლებთან ურთიერთობა, საყვარელ ადამიანთან, მეუღლესთან შეყვარებულთან ურთიერთობა, ძველი ურთიერთობებისგან, მტკივნეული ურთიერთობებისგან გათავისუფლება და დანახვა, რომ სინამდვილეში რა მომხდარა, სინამდვილეში რამ გადკინათ გული და შეიძლება დაინახოთ, რომ ის ადამიანი საერთოდ არაფერ შუაში არ ყოფილა, ანუ პატიოთ და უშვებთ, ასე ვთქვათ, და თავისუფლდებით, გულს ათავისუფლებთ ახალი ასე ვთქვათ, უფრო ჯანსაღი ურთიერთობებისთვის. ჩვენ გვაქვს მოდული მეგობრებთან ურთიერთობაზე, სხეულთან ურთიერთობაზე, ანუ ჩვენ სხეულთან ჰარმონია რომ მოვიპოვოთ, ფულთან ურთიერთობაზე, თვითკრიტიკული აზრებისგან გათავისუფლებაზე, გვაქვს მოდული შიშებისგან გათავისუფლებაზე, საკუთარი თავის მიღებაზე და სიყვარულზე, რომ შევიყვაროთ ჩვენი თავი და უფრო ჯანსაღი ურთიერთობა გქონდეს საკუთარ თავთან, აქედან გამომდინარე გარშემოყოფებთან. 12 ძალიან საინტერესო მოდული არის, რომელსაც შემიძლია დაგიკოპიროთ ახლა ლინკი, სადაც შეგიძლიათ რომ უფრო დეტალურად გაეცნოთ და 25 ოქტომბრის ჩათვლით მოქმედა სპეციალური აქცია ფაზზე, რომელთაც შეგიძლიათ ისარგებლოთ და უფრო, ასე ვთქვათ, თქვენთვის მოსახერხებელი ფასით შემოგვიერთდეთ და აირჩიოთ ის პაკეტი, რომელიც თქვენთვის არის უფრო ხელმისაწვდომი. არის ორი პაკეტი, სტანდარტული და VIP პაკეტი და ორივეს ნახვა შეგიძლიათ და დეტალური ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ იმ ლინკზე, რომელიც ახლა დაგიკოპირეთ ჩემს ვებგვერდზე. და აი ამ online პროგრამაში კიდევ უფრო ღრმად ჩავდივართ, კიდევ უფრო ღრმად მივდივართ და განვიხილოთ ამ სხვადასხვა თემებს თითოეული მოდულის ფარგლებში და ნაბიჯ-ნაბიჯ თქვენს მუშაობს თქვენს თავზე და საბოლოო ჯამში 3 თვის შემდეგ თქვენ შემოდის მეტი სიმშვიდე და მეტი ჰარმონია, მეტი თავისუფლება, ძალიან ბევრი უარყოფითი ენერგიისგან თავისუფლდებით და რასაც ქვია რომ მოისუნთქავ და თითქოს შინ სახში რო დაბრუნდები საკუთარ თავთან, აი ეს განცდა გეუფლებათ, იმიტომ რომ თავისუფლდებით იმ ზედმეტისგან, რაც მართალი არ არის. ანუ ეს არის მოკლე პრეზენტაცია ჩემს online პროგრამასთან დაკავშირებით და შეგიძლიათ რომ 25 ოქტომბრამდე, ასე ვთქვათ, სპეციალური ასე ვთქვათ, აქციით ისარგებლოთ და შემოგვიერთდეთ უფრო ხელსაყრელი პირობებით და ფასით. აუცილებლად ვაზიარებთ ამ ჩართვას, ვუზიარებთ ჩვენს მეგობრებს, რადგანაც ამ დღიან ლაივების სერიას ეყოლება თავისი გამარჯვებული ის ადამიანი, რომელიც ყველაზე მეტად ჩართული იქნება და ესწრება თითოეულ შეხვედრას, თითოეულ ლაივს და აქტიურად მიიღებს მონაწილეობას, ეს ეხება კომენტარების დაწერა, შეკითხვებზე პასუხი, გაცნობიერებების გაზიარება, მეგობრებთან გაზიარება, მეგობრების ჩართვა ამ დღიან
Facebook Live Challenge-ში და ეს იქნება გამარჯვებული ყველაზე აქტიური ადამიანი, რომელიც მიიღებს სტანდარტულ პაკეტს უფასოდ და ის შემოგვიერთდება უფასოდ, ამიტომ შეგიძლიათ ეს შესაძლებლობა გამოიყენოთ. და გარდა ამისა კიდევ სანამ შეხვედრა ჩვენი live ჩართვა დასრულდებოდეს, ვიტყოდი იმასაც, რომ ერთი კვირის განმავლობაში 25 ოქტომბრის ჩათვლით, ოქტომბრამდე უпростоრად მოქმედებს ასევე ინდივიდუალურ სესიებზეც სპეციალური აქცია, სპეციალური ფასი. თქვენ შეგიძლიათ 2 საათიანი ინდივიდუალური სესია შეიძინოთ 1 საათის ფასად, ანუ 1 საათიანი ინდივიდუალური მუშაობა ჩემთან ხის ამ ეტაპისთვის $75, ხოლო 2 საათიანი ხის $150 და თქვენ შეგიძლიათ ერთი კვირის განმავლობაში 25 ოქტომბრამდე შეიძინოთ 2 საათიანი ინდივიდუალური სესია 1 საათის ფასად, ანუ $150 მაგერად გადაიხადოთ $75. ეს არის ძალიან კარგი აქცია მათთვის, ვისაც გსურთ რომ იმუშაოთ ჩემთან და გათავისუფლდეთ თქვენი სტრესული ფიქრებისგან, ისტორიებისგან, გამოცდილებისგან, მოაგვაროთ ურთიერთობები და აალაგოთ ურთიერთობები, რომ ბედნიერი გახდეთ, იპოვოთ თქვენს თავში სიმშვიდე, ჰარმონია და ასე ვთქვათ, თქვენი ცხოვრება უფრო ბედნიერი და ლაღი გახადოთ. მე ძალიან დიდი სიამოვნებით აგეხმარებით ამაში და ეს აქცია მინდა რომ შემოგთავაზოთ მათთვის, ვისაც ეს სჭირდება და სურს რომ ეს საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, ეს ბედნიერება მიანიჭოს. ეს იყო დღევანდელი ჩართვა, ახლა მე დაგემშვიდობებით. ვადმოთ აქტიურობისთვის, ვუზიარებთ მეგობრებს ამ ჩართვას, რომელიც შეიძლება მეტისთვის იყოს ხელმისაწვდომი ეს მეთოდი და ეს ასე ვთქვათ მუშაობა, რაც დღეს ჩავატარეთ ჩვენ და მეტ ადამიანს დაეხმაროს ჰარმონიის მოპოვებაში საკუთარ თავთან და გარშემო მყოფებთან. დაგემშვიდობებით, ნახვამდის და ხოლ შევხვდებით. ნახვამდის.